Compania Kebuli Climati თავაზობს მოხმარებელს Haieris ფირმის multi-split კონდიციონერებს. Haieris ბრენდი სოფლიოს 160 ქვეყანაშია წარმოდგენილი. Haieri 40 წელია რაც აწარმოებს საყოფაცხოვრებო გამაგრილებელ აგრეგატებს. 2004 წლიდან Haieri შეყვანილია სოფლიო ბრენდების ასეულში. Haieris multi-split კონდიციონერის შიდა ბლოკი აღჭურვილია სხვადასხვა ფუნქციებით. 24 საათიანი ტაიმერის რეჟიმით, კომფორტული ძილის რეჟიმით, რაც გამოიხატება იმაში, რომ ღამის რეჟიმზე გადასვლისას იცვლის ტემპერატურას 2 გრადუსით და ასევე გადადის სუპერჩუმ რეჟიმზე 3 დეციბელით უფრო ჩუმად იწყებს მუშაობას. Შიდა ბლოკი ასევე აღჭურვილია ავტომატური გადატვირთვის რეჟიმით, მართვა ხდება დისტანციურად. Შიდა ბლოკები იძლევა იმ საშუალებას, რომ იყოს დაშორებული გარე ბლოკიდან 25 მეტრით. Მნიშვნელოვანია ის, რომ ერთ გარე ბლოკზე შესაძლებელია 5 შიდა ბლოკის დამონტაჟება. Haieris multi-split კონდიციონერები მუშაობს განსხვავებულ ტემპერატურულ რეჟიმში. Ზამთარში -15 გრადუსამდე და ზაფხულში +46 გრადუსამდე. Გარე ბლოკი აღჭურვილია ინვენტორული კომპრესორით, რაც იძლევა 20%-იანი ელექტროენერგიის ეკონომიას. Multi-split კონდიციონერის შიდა ბლოკები არსებობს სხვადასხვა ტიპის. Კედლის, რომელიც წარმოდგენილია, კასეტური ტიპის, რომელიც ჭერში მონტაჟდება, და ასევე არხული ტიპის, რომელიც გამოიყენება ცენტრალურ ვენტილაციის სისტემებში. Მაღალი ხარისხისა და კომფორტის მიუხედავად, კომპანია Kebuli Climati ხელმისაწვდომ ფასში თავაზობს მომხმარებელს Haieris ფირმის multi-split კონდიციონერს.